ახალსოფელში მიტაცებული საძოვრის უკან დაბრუნების მოთხოვნით საპროტესტო აქცია გაიმართა. საუბარია 21 ჰექტარ მიწის ფართობზე, რომელიც მოსახლეობის ინფორმაციით რამდენიმე ადგილობრივთან ერთად სოფლის საკრებულოს დეპუტატმა მიითვისა. სოფელში ამბობენ, რომ მათი შემოსავალი მოცხოველეობას უკავშირდება და საძოვრის დაკარგვის შემთხვევაში საქონლის გაყიდვა მოუწევთ. ადგილობრივები დახმარებას ხელისუფლებას თხოვენ, თუმცა აქციაზე დღეს მათთან დეპუტატი არ გამოჩენილა. ახალსოფლის მოსახლეობა სყვარლის მერ მოუწევთ. არსაც საძოვარი აღარ აქვს, არსაც საძოვარი. აი ეს ერთი გაიყო ეს ნახევობი ადგილი. ეხლა ამასაც ეხნავენ. ეხლა ჩვენ ვითხოვთ, აი ამას თავი გაანებოს და როგორც არის საძოვარი დარჩეს და თუ შესყიდოა, ჩვენ შევისყიდავთ. არც აუქციონი გამოცხადებულა გასაყიდად, არც ნებართვა აქვს ვისმეს რომ მოხნას და რამე იმას. თვითნებურად დააგდეს და ხნავენ. მე არავინ არ არწმუნებს, მეთუმეტეს მოიხსენებათ, რომ აღნიშნული მიწა მუნიციპალიტეტის ბალანსი არ არის, შესაბამისად ჩვენ ვერ გამკარგავთ აღნიშნულ მიწას და როგორც წესი თვითონ მოსახლეობა ვეგ წვეთ და რა ბედი და იღბალი ქონოდა აღნიშნულ და ამდაგვარ მიწებს.